შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა Truth Social-ზე განაცხადა, რომ აწესებს საზღვაო ბლოკადას ვენესუელის იმ ნავთობტანკერებთან მიმართებით, რომლებიც შედიან ამერიკის შეერთებული შტატების სანქციების სიაში. ამასთან დაკავშირებით ვენესუელის ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ დონალდ ტრამპის გადაწყვეტილება არის სრულიად ირაციონალური და არღვევს ვაჭრობისა და თავისუფლად ნავიგაციის უფლებებს. დონალდ ტრამპი თავისივე პოსტში სოციალურ ქსელში აცხადებს, რომ ვენესუელის მთავრობა არის უცხოური ტერორისტული ორგანიზაცია. მე წაკითხავს დონალდ ტრამპის პოსტს ამასთან დაკავშირებით. ვენესუელა მთლიანად გარშემორტყმულია სამხრეთ ამერიკის ისტორიაში შეკრებილი უდიდესი არმადით. ის მხოლოდ გაიზრდება და მათთვის შოკი ისეთ იქნება, როგორც არასდროს უნახავთ. სანამ ისინი ამერიკის შეერთებულ შტატებს არ დაუბრუნებენ ყველა იმ ნავთობს, მიწას და სხვა აქტივს, რომელიც ადრე ჩვენგან მოიპარეს. არალეგიტიმური მადუროს რეჟიმი ამ მოპარული ნავთობის საბადოებიდან ნავთობს იყენებს საკუთარი თავის დასაფინანსებლად, ნარკოტიკებით, ტერორიზმისთვის, ადამიანებით ვაჭრობისთვის, მკვლელობისა და გატაცებებისთვის, ჩვენი აქტივების ქურდობისა და მრავალი სხვა მიზეზის გამო, მათ შორის ტერორიზმის, ნარკოტიკებით, კონტრაბანდისა და ადამიანებით ვაჭრობისთვის ვენესუელის რეჟიმი უცხოურ ტერორისტულ ორგანიზაციად გამოცხადდა. ამიტომ დღეს მე გავცემ ბრძანებას ვენესუელაში შემავალი და ვენესუელიდან გამომავალი ყველა სანქცირებული ნავთობტანკერის სრულ და ტოტალურ ბლოკადას დაწერა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თავისივე სოციალურ ქსელში. მე შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის შემოდგომაზე ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება კარიბის ზღვაში ვენესუელის სანაპიროსთან გაზარდა ძალები. ამ რეგიონის ისტორიაში ეს არის უდიდესი საზღვაო ძალა, რომელიც არის შეკრებილი რეგიონში და მოტივად სახელდება უკანონო ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლა. გარკვეული არის, რამდენი ტანკერი ჩამოშორდება ვენესუელის პორტებს. გასულ კვირაში ცნობილი გახდა, რომ სანქციები დაუწესდა კიდევ 6 ხომალდს, რომელსაც ვენესუელის ნავთობი გადაჰქონდა და ასევე ცნობილი გახდა ისიც, რომ დაუწესდა სანქციები ვენესუელის პრეზიდენტს ნიკოლას მადუროს და მასთან დაახლოებულ პირებს.